მეათე მოწვევის პარლამენტმა ოპოზიციონერი ლიდერებისთვის მანდატების გაუქმება გადაიფიქრა. საგაზაფხულო სესიის პირველივე სხდომაზე ქართული ოცნების ლიდერებმა კენჭისყრაში მონაწილეობაზე უარი თქვეს და საკითხი ჩააგდეს. ოცნების გუნდისამ გადაწყვეტილება წინ პარტიის ოფისში გამართული ორსაათიანი დახურული შეხვედრა უძღოდა. მართველი გუნდი შეთანხმდა, რომ ოპოზიცია ბოიკოტით საბოტაჟის მოწყობას ცდილობს, რის საშუალებასაც მათ არ მისცემენ. გადაწყვეტილება ირაკლი კობახიძემ გაახმოვანა, რომელმაც ოპოზიცია კვლავ რადიკალურ ძალად მოიხსენია და თქვა, რომ პარლამენტში უკვე წარმოდგენილია სამი პოლიტიკური პარტია. შესაბამისად, რადიკალური ოპოზიციის მხრიდან დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის მცდელობა წარუმატებელი იქნება. საბალამეტო უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება ამ ეტაპზე ოპოზიციის წარმომადგენლით არჩეული 51 დეპუტატისთვის საბალამეტო მანდატების შეწყვეტისგან თავის შეკავების თაობაზე. რადიკალური ოპოზიცია პროცედურული ინსტრუმენტების გამოყენებით ცდილობს განახორციელოს ის, რასაც ჩვენ უწოდებდით პარლამენტის საბოტას და რაც გასულ ორშაბათს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ კიდევ უფრო მწვავედ შეაფასა, როგორც დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის მცდელობა. ოპოზიციონერი კოლეგებისთვის მანდატების გაუქმების გადაწყვეტილების ჩაგდებაზე საუბრისას ოცნების სხვა ლიდერებიც კობახიძის მესიჯ ბოქს იმეორებენ. ამბობენ, რომ კოლეგებს ოპოზიციიდან სიტუაციის არევის საშუალებას არ მისცემენ. მანდატების გაუქმების პროცესი მინიმუმ შემოდგომამდე გადავარდა. Სწორედ ამ დროს განიხილავს ოცნების გუნდი ხელახლა ოპონენტების უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს. თუ არჩევნები გაყავდა, აქ რას აკეთებთ? ჩემი გაგებით ის უპერსპექტივო რაუნდები, რაც ჯერ კიდე მიმდინარეობს. ალბათ არც არ მიგვიყვანს, იმედია ვცდები, მგონი არ მიგვიყვანს, იმიტომ რომ ამ ადამიანების პარლამენტში შემოსვლა არ არის მიზანი. ამ ადამიანების მიზანი არ არის არჩევნები და არც არასდროს ყოფილა. ვისაც აქვს ქვეყნისთვის შესტკივა გული და ოპოზიციაში აგერ გრძანდებიან დღეს ჩვენთან, რომლებსაც არ უნდათ რყევები და უბედურება ამ ქვეყანაში. ეს იყო გადაწყვეტილება საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ. როდესაც ამ მრჩევლის 99%-ის წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში მუშაობაზე უარს აცხადებენ, ჩვენ მივიჩნიეთ საპარლამენტო უმრავლესობის უმრავლესობამ მიიჩნია, რომ ამას უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ საპარლამენტო პროცედურა, მექანიზმი, კონსტიტუციაში ჩაწერილი გარანტია საბოტაჟის წინააღმდეგ. ჩვენ ვერ ჩავყვებით დესტრუქციულ ოპოზიციას ქვეყნის დემოკრატიის საბოტაჟის გადაწყვეტილებაში. რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას გააჩნია გაცილებით მეტი პასუხისგებლობა. ჩვენ ვერ დაუშვებთ იმას, რომ სწორედ ის შედეგი დადგეს, რაც თუნდაც ევრო სასამართლოს ტრიბუნებიდან გაიჟღერა. ეს არის დემოკრატიაზე შეტევა ოპოზიციის მხრიდან ამ დესტრუქციული გზით სიარული. ამიტომ ქართული ოცნება, როგორც მაღალი პასუხისმგებლობის მქონე ძალა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ძალა, რა თქმა უნდა, ტოვებს შესაბამის რესურს. რა თქმა უნდა, ჩვენ პირად დამოკიდებულება ზოგიერთი, ასე ვთქვათ, პარტიის მიმართ ეს არ არის ახალი, რადიკალურად განწყობილი და დესტრუქციით, ასე ვთქვათ, მოღვაწეებ ჭყალებში პარტიების მიმართ, თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ არ დავყავით ეს პიროვნებები, წარმოდგენილი ეს 51-ვე, ასე ვთქვათ, პიროვნება. კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ დაფიქრდნენ და მიიღონ გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ამ ადამიანების პოზიცია გააჟღერონ საქართველოს პარლამენტში და მონაწილეობა მიიღონ ისევე, როგორც უკვე ორმა ოპოზიციონა პარტიამ გადაწყვეს. მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ კიდევ ერთხელ მივეთით შესაძლებლობა ხატევის ეს ოპოზიციამ, იმ ამომრჩეველთა 99%, რომელსაც საქართველოს მოსახლეობამ დაუჭირა მხარი. ოპოზიციონერი ლიდერებისთვის მანდატის გაუქმებას დღეს მხარი არ დაუჭირეს არც საკანონმდებლო ორგანოში შესულმა მოქალაქეებმა. ალეკო ელისაშვილი და ლევან იოსელიანი ქართული ოცნების დღევანდელ გადაწყვეტილებას იწონებენ და ოპოზიციონერ კოლეგებს ურჩევენ პარლამენტში შევიდნენ. საკითხის წინააღმდეგ წავიდნენ ევროპელი სოციალისტებიც. ჩვენ ქართული ოცნება შევთანხმდით მემორანდუმზე, ხო? ეს მემორანდუმი გულისხმობს იმას, რომ საქართველოში აწი არჩევნები აღარ უნდა გაყალიბდეს და აი ამის სისტემა უნდა შეიქმნას, რომ მომავალი არჩევნები, რომელიც იქნება, უნდა პარტიოსნა და აწი ყოველი არჩევნები პარტიოსნა ჩატარდეს. ეს მანდატების გაუქმება ამას დახურავდა ამ ყველაფერს, ხო? კარგია, რომ შანტაჟის ეთლაპარაკი ქართულ ოცნებამ დაასრულა. ხო, და ეხლა ოპოზიციას პასუხისმგებლობით უნდა მოიქცეს, რა. ეს იყო პასუხისმგებლობით ცება ქართულმა ოცნებამ, რაც გაგინდა. როგორც ლაპარაკობდა მანამდე, ის იყო უპასუხისმგებლობა. ის რაც გადაწყვეტილება მიიღეთ, ეს არის მხოლოდ კარგი. და არასოდეს არ ვიტყვი, რაც არის სწორი, ვისი პირიდანაც არ უნდა მოდიოდეს ეს,
რომ მარტო იმიტომ რომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება მაქვს, ეს გადაწყვეტილება რაღაცნაირად არ პასუხობს რეალობას. სწორია, რომ არ შეუწყვიტოთ მანდატები ოპოზიციას. ეს სწორედ ეგ არის. სივრცის დატოვება, ეხლა სივრცის დატოვება კი არა, ეს არის შესაძლებლობა, რომ აღსრულდეს მოსახლეობის ნება და როგორც პოზიცია, ასევე ოპოზიცია ვიხილოთ პარლამენტში. ერთ-ერთი შესაძლებლობა. ვთქვათ, კანონი მომზადდა ისეთი, რომ ყველას მოწონს, თუნდაც ოცნებამ გააკეთა. თუნდაც ამ შემთხვევაში ხო დადგება მომენტი, შესაძლოა ოპოზიცია შემოვიდეს, მისცეს ამ კანონს ხმა და ისევ გავიდეს. მეათე მოწვევის პარლამენტში ახლა უკვე სამი პოლიტიკური ძალა დღევანდელ სესიას პირველად დაესწრნენ: ალეკო ელისაშვილი და ლევან იოსელიანი. მათი ეს გადაწყვეტილება ქართულ ოცნებას იმეც აძლევს, რომ საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციონერი ლიდერები ეტაპობრივად მაინც შევლენ. მანდატებით ვაჭრობის მცდელობა ასიაფასებენ ქართული ოცნების დღევანდელ გადაწყვეტილებას ოპოზიციაში, სადაც თვლიან, რომ ამ ნაბიჯით მართველი გუნდი დროის გაჭიანურებას და პარლამენტში მეტი ოპოზიციონერი დეპუტატის შეყვანას ცდილობს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ ოპოზიციას მანდატები არ შეუჩერა, ვინაიდან ერთპარტიული პარლამენტის გაფორმების ეშინია, რაც მათი შეფასებით მართველი პარტიისთვის განაჩენი იქნება. ბუნებრივია, ახლა ქართული ოცნება ცდილობს, რომ დრო გაჭიმოს, იმიტომ რომ ფაქტის წინაშედგებიან, რომ ოფიციალურად ფორმდება ერთპარტიული პარლამენტი, ამიტომ ეშინიათ ამის, ძალიან ეშინიათ და ამიტომ მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ დრო გააჭიანურონ, თუმცა ეს ჩვენ გეგმებს ნამდვილად ვერ შეცვლის, ოპოზიციას გააჩნია თავისი გეგმა, უბრალოდ რაც უფრო მალე დაესმევა წერტილი ამ ყველაფერს და მალე გაფორმდება ქართული ოცნების ერთპარტიული პარლამენტი, ეს იქნება მათთვის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური განაჩენი. შესაძაც არსებობს განცხადებები და ადამიანები უარს ამბობენ გაყალბებული არჩევნების შედეგის მიღებაზე, ამ ვითარებაში ეს საქციელი არის უპრეცედენტო, არის გაუგებარი, ეს არის კანონმდებლობის დარღვევა, ადამიანების ძალით გაჩერება პარლამენტში არის შეუძლებელი. რაც შეეხება მოტივს, რომ მეტი დრო მისცენ ოპოზიციას, ეს არის სიამბლეში დრო ქართული ოცნებისთვის, რომ პარლამენტში დახსქვემოთ ვაჭრობა, გააგრძელონ და მეტი ელისაშვილი იპოვონ. მე ვფიქრობ, რომ საერთო სურათი მაინც ვერ შეიცვლება. ოპოზიციაში თვლიან, რომ ქართული ოცნების დღევანდელი ნაბიჯი პოლიტიკურ კრიზისს ვერ განმუხტავს და ერთადერთი გადაწყვეტილება რის შემდეგაც ოპოზიცია პარლამენტში შევა ქვეყანაში ვადამდელი არჩევნების დანიშნა იქნება. ხელისუფლების ოპონენტები მოუწოდებენ მართველ პარტიას თავარ საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკებები დაიწყოს. ერთადერთი პასუხისგებლიანი და სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება იქნება, რომ ჩვენ ერთისხრივ ოპოზიციური პარტიები და მეორესხრივ ქართული ოცნება შევთანხმდეთ ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით და ეს გამოიყვანს ქვეყანას პოლიტიკურ კრიზისიდან. სხვა ნებისმიერი ცდელობა, რომ ოპოზიცია იქნეს, ასე ვთქვათ, შეყვანილი პარლამენტში, არ მოიტანს არანაირ შედეგს და რაც თავარია, არ განმუხტავს პოლიტიკურ კრიზისს. ამიტომ მე მინდა მოუწოდო ქართულ ოცნებას, რომ რადგან მათ დღეს არ უყარეს კენჭი მანდატების შეწყვეტას, გამოყენებული იქნეს ეს შესაძლებლობა იმისათვის, რომ მათ გადმოდგან ნაბიჯი ოპოზიციის მოთხოვნების და ჩვენი თანამოქალაქეების უმრავლესობის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად, რომ ჩვენ შევთანხმდეთ ვადამდელი არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით. ქართულმა ოცნებამ დაინახა, რომ დიალოგს და შეთანხმებას აქვს დიდი მნიშვნელობა ქვეყნისთვის და ვფიქრობ, რომ ისინი მათ ამის შემდეგ შემდეგი ნაბიჯიც უნდა გადადგან და კონკრეტული წინადადებებით უნდა მოვიდნენ ოპოზიციასთან, რომელიც მისაღები იქნება ოპოზიციისთვის იმისათვის, რომ შეთანხმება შედგეს. სხვა შემთხვევაში ჩვენთვის არაფერი არ იცვლება პირდაპირ გეუბნებით ამ გადაწყვეტილებით. ჩვენ ჩვენი მოთხოვნები წაყენებული გვაქვს მოლაპარაკებაზე. მანდატებით ვაჭრობაში შესვლას არ ვაპირებთ, თუმცა მზად ვართ დიალოგისთვის, რომ დავჯდეთ მეხუთე იქნება, მეექვსე თუ მეშვიდე რაუნდი. პარლამენტის საგაზაფხულო სესიის პირველი სხდომა აქციის ფონზე დაიწყო. ევროპული საქართველოს ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა საკანონმდებლო ორგანოსთან მუყაოსგან დამზადებული ჯიხური მიიტანეს წარწერებით. მანდატები იაფად, გიავოლსკის სადღეგრძელოები ორლარად. აქციის მონაწილეების შეფასებით პარლამენტში სწორედ მანდატებით ვაჭრობა მიმდინარეობს. აქტივისტებს ნაგვის ურნაც ჰქონდათ მიტანილი, რომელშიც პარტია მოქალაქეების ლიდერების ალეკო ელისაშვილის და ლევან იოსელიანის ფოტოები იყო მოთავსებული.
გავრცელებული. Ამბობენ, რომ დღევანდელ პარლამენტში შესვლა ღალატის ტოლფასია, ვინაიდან საპარლამენტო მანდატები ხალხის ნებას არ წარმოადგენს. Ოღონდ ჩემი ნომერი არ არის, ეს ნიკა გვარამიას ნომერია. ნიკა გვარამიას ნომერი პარლამენტის პლენარულ სხდომაზე თეატრულუკიანმა პარტია მოქალაქეების ლიდერის დეპუტატ ალეკო ელისაშვილის საპასუხოდ გამოაცხადა. ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ელისაშვილს ურჩია მთავარი არხის დამფუძნებელს დაურეკოს და არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით რასაც უკარნახებს პარლამენტში ისილაპარაკოს. გავიმეორებ ჩემ ტელეფონის ნომერს. ამ სხდომის დასრულების შემდეგ ისევ ჩართული მექნება ნომერი. ვიღაც გამოლანძღავს, ვიღაც შემაქებს და რაც თავარია სხვები პრობლემებს გვეტყვიან. 5-9-3-48-40-42 არის ტელეფონის ნომერი, რომელსაც ყოველთვის უპასუხებ. პასუხობდი წინა საარჩევნო და 4 წლის განმავლობაში უპასუხებ როგორც დეპუტატი, იმიტომ რომ ჩემთვის დეპუტატობა არის უბრალოდ მეტი იარაღი და მეტი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ხალხის პრობლემებზე ვიფიქროთ. ანუ ალეკო, თქვენ აქ გვაჩვენეს დემოკრატიის მაღალი სტანდარტი, როგორ უნდა იურთიერთო ხალხთან და ნომერის ჩაგვაწერინეთ. მეც მინდა თქვენ ჩემი ნომერი ჩაგაწერინოთ. ოღონდ ჩემი ნომერი არ არის, ეს ნიკა გვარამიას ნომერია და დაურეკეთ ხოლმე და ის რასაც გიკარნახეთ, გაყავდა თუ არ არჩევნები, იმაზე ისაუბრეთ ამ პარლამენტში. თეატრულუკიანის შედეგი. უცხო ნომრები ენ რაოდენობა. ნომრის გასაჯაროების შემდეგ ნიკა გვარამია უცხოზარებს მისავე სასამართლო პროცესზე იღებდა, სანამ მთავარი არხის დამფუძნებელი ჟურნალისტებთან კომენტარს აკეთებდა მის ტელეფონზე არაიდენტიფიცირებადი პირებისგან ზარები განუწყვეტლივ შედიოდა. ნიკა გვარამია ამბობს, რომ ყველას უჩივლებს, ვინც ნომერზე მუქარის მესიჯს მისწერს. წულკენის გულის გასახეთქად ვიტყვი, რომ შემოდის მესიჯები მასზე კარგის არმთქმელი და ჩემი მხარდა მჭერი, ხა მესიჯებით ეტყობა მოწერა ეშენიათ, იმიტომ რომ მუქარაზე ეგრევე უჩიბრებ ყველა შემთხვევაში. არ დავინდა პარავითარ შემთხვევაში და გავყვები ხელისუფლებას, რომ შეიძლება გავყვები ციხემდე. აი ვინც ეხა აპირებს, რომ მუქარებით რეკოს და მესიჯები წეროს. ჩემ წარმოსახვაში თეატრულუკიანი არის ადამიანი, რომელსაც სკოლა რო დაამთავრა, მამამ ჯალათის ნაჯახი აჩუქა. აი უკიდე განაცვლელია და უსაზღვროდ ბოროტი. რა უნდა ვილაპარაკო? ეხა დაარღვია ყველაფერი, რაც შეიძლება. პირდაპირ პოლიტიკური დევნილიდან უკვე ყველანაირ დევნილად მაქცია, ხო? ყურე ტელეფონი ხო აქ ვარ, თქვენს თვალწინ. ხო არასოდეს არ გაჩერდა. აი არც ერთი იდენტიფიცირებული ნომერი არ არის. ყველა რაღაცა არ ვიცი, არც ერთი, ხო? მე ამ ქვეყანაში დევნილი ვარ. რამე უფლება მაქვს საერთოდ? შვილების თავისუფლად განვითარების, ჩემი ცოლიც კი წულუკიანის განსაჯელი გახდა. რაც უნდა იქნას, მე მასზე ჭკვიანი ვარ და ჩემი ცოლი მასზე ბევრად ლამაზი. გეუბნებით, ეს არის ადამიანი, რომელსაც სკოლა რო დაამთავრა, ჯალათმა მამამ აჩუქა ბროში, ესეთი ჯალათის ნაჯახის ფორმით. სანამ ლაპარაკი შემიძლია, დედას აუფეთქებ, თეაწულუკიანსაც და მის პირად პატრონს ბიძინა ივანიშვილს. ფეხებზე მკიდია სასამართლოც, რა სიტყვიან ეზარებიც. საერთოდ თუ ტელეფონოთ ვიარსებებ, ტელევიზორშიც რო არ ვიყო, მაინც აუფეთქებ დედას. აი გაუშრობ სისხლს ბოლომდე. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დღეს საქალაქო სასამართლოში ნიკა გვარამიას, კახაბერ დამენიასა და ზურაბიაშვილის ბრალდების სისხლის სამართლის საქმის განხილვა განახლდა. თეატრულუკიანის დღევანდელი განცხადება ნიკა გვარამიამ პროცესზეც განიხილა და მოსამართლეს უთხრა, რომ მის მიმართ პოლიტიკური დევნა უკვე ღიად მიმდინარეობს. მე არჩევ ოპოზიციას პარლამენტში. აი ზუსტად ამიტომ გაიწლებული ვარ ეს პროცესის მაგიტალარი განახლებული, იმიტომ რომ ჯერა ქართულ ოცნებას რომ მე ვიღაცას არ ვშვებ პარლამენტში, ანუ საოცრად ეს როგორ უნდა მოახერხო არ ვიცი. აგერ ჩემი ტელეფონიც გაიჩერებელია, ეს პირადი დევნაა, პირადი ინფორმაციის გამოქვეყნაა და პირადი დევნაა. ახლა მეორე საკითხია, ვიღაცა პოლიტიკოსი თუ არაპოლიტიკოსი თავს უფლებას მისცემს, რომ გარკვეული შეფასებები გააკეთოს მოცემული საქმის ფარგლებში, მე აბსოლუტურად ყველას მოუწოდებ, ეს იქნება პოზიცია თუ ოპოზიცია, სასამართლოს და პირველებში მხარებს, მოხდეს შესაძლებლობა გონივრიობის ფარგლებში, ყოველგვარი ასე ვთქვათ ზედმეტი ინიციატივების გარეშე
გამოიყენოთ ეს მტკიცებულებები და რასაც მოგცემ შესაძლებლობა აბსოლუტურად გაწმინდოთ, რომ შედეგი იქნება იგივე, რაც იქნება მტკიცებულებებიდან გამომდინარე. ბრალდების მხარეს მოლოდინი აქვს, რომ სამივე ბრალდებულის მიმართ სასამართლო გამამტყუნებელ განაჩენს გამოიტანს, დაკავებას არც გვარამია გამორიცხავს, ამბობს, რომ მას დევნიან, რასაც წულუკიანის დღევანდელი საქციელიც ადასტურებს. ჩვენ ბუნებრივია მოლოდინი გვაქვს, რომ აღნიშნოს ეს სამართლის საქმეზე სამივე ბრალდებულის მიმართ წარდგენილ ბრალდებაში სასამართლო გამოიტანს გამამტყუნებელ განაჩენს. გამამტყუნებელი განაჩენის შემთხვევაში სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებით მათ მიერ შადენილ დანაშაულს ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას, შესაბამისად გვაქვს მოლოდინი, რომ სიტუაციულ ბრალდებულს მიმართადგება გამამტყუნებელი განაჩენი. კონკრეტულად რა საშიშს გამოიყენებს, რომ რამდენი წლით თავისუფლების აღკვეთას ან ჩარიმას თუ ასე შემდგომ, ამას სასამართლო გადაწყვეტს. პროკურორს მოუწევს პასუხისგება ამ ბრალზე. სინამდვილეში, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, აუცილებლად მოუწევს, მე არავარ მოხარო, მე არ გამეხარდება მისი ციხეში გაშვება. ჩემთვის კმაყოფილება არ იქნება, რომ მისი ოჯახი გაუბედურდება. ისე როგორც ის ცდილობს, რომ ხა ჩემი ოჯახი გაუბედუროს. არა, მე დაზარალებული ვიქნები ამ საქმეში თავის დროზე და ამ პროკურორს მოუწევს პასუხისგება, მაგრამ მე აუცილებლად ვიშვი ამ გონებ, რომ მას ციხეში ის არ მოხდეს. ოღონდ ადამიანების გაუბედურების უფლება მას აღარ უნდა მიეცეს და ის სამუდამოდ უნდა ჩამოიკვეთოს იურიდიული პროფესიიდან. მე შეგახსენებ ხალხო, რისთვის მამტყუნებენ. 29 მილიონიანი კონტრაქტი რატომ ჰქონდა და რატო 41-იანი არაო? ჩახედონ ახლა რუსთავიორის რეიტინგებსაც, კონტრაქტებსაც და შემოსავლებსაც და დახვრიტონ მაშინ პაატა სალია, რომელიც ყველაზე ნაკლებად დამნაშავეა სინამდვილეში იმაში, რაც რუსთავიორში ხდება. ნიკა გვარამიას ბრალადედება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ, დიდი ოდენობით რუსთავიორის კუთვნილი ქონებრივი უფლების გაფლანგვა, კომერციული მოსყიდვა და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადება, უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია, საგამოძიებო უწყება გვარამიას ასევე სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება, მთავარი არხის დამფუძნებელს აღკვეთი ღონისძიების სახით 40,000 ლარიანი გირაო შეეფარდა, შეიცვლება თუ არა გირაო პატიმრობით ცნობილი სასამართლო განხილვების შემდეგ გახდება. ეს არ იყო ფიზიკური, ეს იყო სიტყვიერი თავდასხმა მკვეთრი ფორმით გამოხატული. ივერი მელაშვილი მასზე თავდასხმის ფაქტს ხელისუფლების პროპაგანდა დაფასებს. დელიმიტაციისა და დემარკაციის სამთავრობო კომისიის ყოფილი ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს იყო არა სიტყვიერი, არამედ ფიზიკური თავდასხმა. მისი თქმით, ასეთი პროპაგანდისტული მეთოდები საბჭოთა კავშირის დროს გამოიყენებოდა. კადრები, სადაც ჩანს, რომ ტექნიკის ერთ-ერთ მაღაზიაში მოქალაქე ციხიდან რამდენიმე დღის წინ გირაოთი გათავისუფლებულ ივერი მელაშვილს უპირისპირდება, სოციალურ ქსელში გუშინ გავრცელდა. მელაშვილს მოქალაქე მოღალატე და გამყიდველი უწოდა. დაიწყო თუ არა ფაქტზე გამოძიება, ჯერ ისევ უცნობია. ამაში მე ვადანაშაულებ ნამდვილად, ესე იგი ხელისუფლებას მის მიერ პროპაგანდის, მის მიერ წარმოებული პროპაგანდის შედეგია ის, რაც მოხდა გუშინ. ასეთი პროპაგანდისტული მეთოდები ადრე გამოიყენებოდა, ალბათ შეიძლება საბჭოთა კავშირის დროს და წუხვარამის გამო. ოპოზიცია მელაშვილის წინააღმდეგ ბინძური კამპანიის დაწყებასა და ძალადობრივი გარემოს შექმნაში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, უდანაშაულო ადამიანის მიმართ საქმის აღზრა, შემდეგ მასმედიის მიერ მისი დემონიზება და ამ ადამიანისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა არის არანორმალური და ამის შემოქმედები აუცილებლად უნდა დაისაჯონ. ეს ვითარება არის ზოგადად არანორმალური, როდესაც უდანაშაულო ადამიანის წინააღმდეგ ჯერ ერთი საქმის აღზრავენ და მერე ახდენენ მის სრულ დემონიზებას მასმედიაში, ახდენენ მისთვის მოღალატის იარლიყის მიწებებას და მერე ამ შექმნილ ძალადობრივი გარემოს გამო ხდება ამ ადამიანზე ძალადობა, მის მიმართ სიტყვიერი შეურაცხყოფის გაჟღერება და ასე შემდეგ. და კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პასუხისმგებლობა რამე რომ მოუვიდეს ივერი მელაშვილს ან ნატალია ელიჩოვას, არის ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ მათ შექმნეს ეს ძალადობრივი გარემო. ამიტომ არანაირი გამართლება შეიძლება აი ამ კამპანიას, ამ ბინძურ კამპანიას, რომელიც ამ ადამიანების წინააღმდეგ იყო, არ აქვს. გამოხატვის თავისუფლება ერთია და ის უნდა იყოს დაცული, მაგრამ აქ საკითხი სხვაგვარად დგას, პოლიტიკურად დგას, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება გვიმტკიცებს, რომ ხელთ აქვთ რაღაც რუკა, წლებია ეს რუკა აქვთ ხელთ, ჯოკრად, როგორც მამაკირიონმა თქვა, და ამ რუკას იყენებენ არა აზერბაიჯანულ მხარესთან მოსალაპარაკებლად და წინწასაწევად გარეჯთან მოლაპარაკებებში, რომ სამართლებრივი საკითხი მოგვარდეს, არამედ იყენებენ ქვეყნის შიგნით პროპაგანდისტვის და ამ შემთხვევაში ივერი მელაშვილის წინააღმდეგ. ერთ თავდასხმების და დაპირისპირების ფონი არის არაადამიანური, არანორმალური და ქვეყანას არ განავითარებს, მით უმეტეს კუჩაში თავდასხმები. უფრო ცუდია, როცა არსებობს საფუძვლიანი ეჭვი იმის,
რომ ეს იყო ორგანიზებული ქართული ოცნების მხრიდან, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ფიგურა, ხომ? და იცით რა არის, ყოველთვის უყურებ ხოლმე, რომ ხელისუფლებაში მყოფ ძალას აქვს ყოველთვის გაცილებით დიდი პასუხისგებლობა, ვიდრე ნების სხვას. და როცა ის ამ ტიპის მექანიზმებით, ამ ტიპის ქმედებებით ცდილობს საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედებას, ხო, ფიქრობ, რომ ეს მის სისუსტეზე მიუნიშნებს. უმრავლესობის დეპუტატი გია ვოლსკი კი ფიქრობს, რომ ივერი მელაშვილი საზოგადოების თავშეყრის ადგილებში პროვოკაციის მოსაწყობად მიხავთ. ვოლსკისთვის საზოგადოების გაღიზიანება მისაღები და გასაგებია. და თვალსაჩინოა, რომ ეს ადამიანები მიწათ ამზომველები თუ რომლებიც არ არიან სპეციალისტები და რომლებმაც კარგულ ოქმებზე მოაწერეს ხელი, უნდა საზოგადოებას წარუდგინოთ და ხშირ შემთხვევაში ერთი მათგანი ატარო თავშეყრის ადგილებზე, იქნებ ვინმე შეურაცხყოფა მიაყენოს, იქნებ ვინმე აგრესია გამოხატოს და იქნებ თუ კი სასამართლოს გადაწყვეტილება არ იქნა ისეთი, როგორსაც ისინი მოერიან, იქნებ მერე საზოგადოების სასამართლოზე, თუ ხელისუფლებისა არა, სასამართლოზე ზეწოლას დააბრალო. ეს ტაქტიკა ენდენად ადვილად იგრძნობა და იშიფრება, რომ ამაზე საუბარიც კი აღარ იყო საჭირო. კარტოგრაფების საქმეზე ბრალდებული ივერი მელაშვილი მეორე ბრალდებულ ნატალია ილიჩოვასთან ერთად წინასწარი პატიმრობიდან სასამართლო დარბაზიდან 28 იანვარს გათავისუფლდა. სახელმწიფო ბრალდების მხარემას მაღალი თანამდებობის პირების დავალებით ქვეყნისთვის საზიანო ტერიტორიების გასხვისებას ედავება. არც ივერი მელაშვილი და არც ნატალია ილიჩოვა ბრალს არ აღიარებენ. პარლამენტის ყოფილი წევრი დავით დარჩიაშვილი ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმეზე გენერალურ პროკურატურაში დაიბარეს. როგორც ყოფილი დეპუტატი ამბობს, მას დელიმიტაციის კომისიასთან არანაირი შეხება არ ჰქონია და გამომძებლებმა ის დავით გარეშთან დაკავშირებით წლების წინ გაკეთებული საჯარო განცხადების გამო უნდა გამოკითხონ. დარჩიაშვილი ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმეს და მის პროკურატურაში დაბარებას აბსურდულს უწოდებს. დღეს დამირეკეს, გამეცნო პიროვნება, რომ არის განსაკუთრებული მნიშვნელობის საქმეთა გაუმძიებელი და ხვალ 12 საათზე მთხოვა მისვლა პროკურატურაში. იმასთან დაკავშირებით, რომ 2012 წელს რაღაცა საჯარო განცხადება გამეკეთებია გარეჯის შესახებ. ეხლა ამის უკან ბევრი რამის წარმოდგენა შეიძლება. ესეთი საქმეები 30-იან წლებში მოხოვნე, საბოტაჟს დააბრალებდნენ და ჰქონდათ მერე დიდი სასამართლო პროცესები. ძალიან შარში არიან, იმიტომ რომ არ არის 27 წელი, 21 საუკუნეა, საჯაროობას ვერ აარიდებენ თავს და ფიქრობ არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ჯერ ეცეთი კონსტიტუციასაც ეწინააღმდეგება, თუ კონსტიტუცია მაინც არ აქვს დაკითხული, როცა დეპუტატი, მე მაშინ დეპუტატი ვიყავი თავის გამოსვლებში, არანაირად არ არის ვალდებული, რომ მე ასე ვთქვათ, რაც თქვა იმაზე სამართალდამცა ორგანოებთან პასუხი აქვს. თუ მართლა უნდათ, რომ ყველა ასე ვთქვათ, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, შეაშინო, დააშინო, რეპრესიებში მოახდინო. საგამოძიებო უწყებაში კი ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმეზე გამოკითხვები გრძელდება. დღეს უკვე მესამედი კითხება სადემარკაციო კომისიის წევრი მალხაზ მიქელაძე, რომელიც პროკურატურის მიერ გამოქვეყნებულ ვიდეო ჩანაწერში ფიგურირებს. პროკურატურაში შესვლამდე მიქელაძემ თქვა, რომ გამოძიების მიერ გავრცელებული ფარული ჩანაწერი ვინმეს ბრალეულობას ვერ ამტკიცებს. უკავშირდება თუ არა მიქელაძის პროკურატურაში დაბარება სწორედ ფარულ ჩანაწერს, მისი ადვოკატისთვის უცნობია უფლება დამცველი. ამბობს, რომ მალხაზ მიქელაძე შოთაძის უწყებაში მოწმის სახით დაიბარეს, თუმცა რა კითხვები აქვს გამოძიებას მასთან უცნობია. შემთხვევის არაფერი ბრალდების ხარეს თლიანობაში გაკეთებული ქონდა ისეთი კომენტარები, რომ არასწორი აღქმა წარმოიშვა. შეიძლება უკავშირდებოდეს იმ ფარულ ვიდეო ჩანაწერს, შეიძლება დამატებით სხვა კითხვებიც ჰქონდეს, თუმცა კონკრეტულად ჩვენთვის უცნობია. ერთადერთი ფაქტი, რაც ვიცით, ეს უკავშირდება ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმეს. დანარჩენი უშუალოდ კონკრეტულად რა კითხვები აქვს გამოძიებას, ეს ჩვენთვის უცნობია. ამ ვიდეო ჩანაწერით მალხაზ მიქელაძის ბრალდება არ დასტურდება. მალხაზ მიქელაძის რაიმე კანონსაწინააღმდეგო ქმედება ჩადენილი არ აქვს, შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ მისი ბრალდება მოხდება, თუმცა დღეს როგორც გამომძიებელმა განმარტა ბატონი მალხაზი, დაბარებული არის მოწმის სახით გამოკითხვაში მონაწილეობის მისაღებად.
მინიმალური ხელფასის ოდენობით საქართველო მსოფლიოში ბოლოდან მესამე ადგილზეა. სტატისტიკა საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების მკვლევარები ავრცელებენ. ირკვევა, რომ 2019 წელს საქართველოში თვეში 100 ლარზე ნაკლები ხელფასი 23526 ადამიანს ჰქონდა, ხოლო 320 ლარზე ნაკლები ხელფასი 126000-ზე მეტ დასაქმებულს. კორონა პანდემიის გამო შექმნილი კრიზისის ფონზე სავარაუდოა, რომ ეს მაჩვენებელი, ისევე როგორც ზოგადად უმუშევრობა, 2021 წელს კიდევ უფრო გაუარესდება. თუმცა პროფკავშირების მკვლევარები პრობლემას კანონმდებლობაში ხედავენ. ამბობენ, რომ ქვეყანაში მინიმალური ხელფასის ოდენობა განსაზღვრული არ არის, რაც დამსაქმებელს საშუალებას აძლევს მუშახელი მონურ პირობებში ამუშაოს. სოფლიოში მინიმალური ხელფასი კი არ არის უკვე საუბარი. არის living wage-ის სტანდარტი, რაც გულისხმობს ეს მინიმალური ხელფასისგან განსხვავებით, ის ასევე მოიცავს მაგალითად საცხოვრისის ხარჯებს, დასვენების ხარჯებს და უკვე სოფლიო იმაზეა გადასული, რომ ხელფასი აი ამ მოთხოვნებსაც უნდა პასუხობდეს. და ჩვენთვის ახლა ეს ხო რაც ითვლება იგივე მინიმალური ხელფასი, იმით რომ არსებო მინიმუმი არის ხდითად ყובהზე, ემბერი კულევა დასტურებს, რომ მინიმალური ხელფასი ან საერთოდ არ გააჩნია დასაქმებაზე გავლენა, ან არის მინიმალური. ანუ ძირითადად ბიზნესი და მათ შორის ხელი ხელისუფლებაც მათზე აყოლილი ხელისუფლება საუბრობს იმაზე, რომ მინიმალური ხელფასის დაწესება შეამცირებს დასაქმებას, რაც არასწორია. მინიმალური ხელფასი არის 1999 წლის პრეზიდენტის ბრძანებულებით განსაზღვრული და შეადგენს მხოლოდ 20 ლარს თვეში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი, როგორც აღნიშნეთ, არის სოფლიოში ბოლოდან მესამე მაჩვენებელი და უსწრებს მხოლოდ უგანდას, ბურუნდის და ყირგიზეთს. თუმცა ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები იღებენ საარსებო მინიმუმზე დაბალ ხელფასს, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს არ შეუძლიათ ამ ხელფასით არსებობა და მათ უწევთ იყვნენ უკვე სახელმწიფოზე დამოკიდებული და სოციალურ დახმარებებზე დამოკიდებული. საჯარო სექტორსა და კერძო სექტორს შორის არის საკმაოდ დიდი სხვაობა, 35 ლარია საჯარო სექტორში მინიმალური ხელფასი და ეს არის გარკვეულწილად დისკრიმინაცია კერძო სექტორში დასაქმებულთათვის, რადგან არ შეიძლება თქვათ რომელიმე სექტორში უფრო მაღალი ხელფასი დაუწეს. ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა მინიმალური ხელფასის დადგენას მხარს უჭერს. ამ თემაზე 2020 წელს ჩატარებული ბოლო კვლევით გამოკითხული რესპონდენტების 58% მინიმალური ხელფასის დადგენას მიესალმებოდა. თუმცა საქართველოში ეფექტური მინიმალური ხელფასის დაწესებას ამ დრომდე ხელისუფლებაში მყოფი ყველა საპარლამენტო უმრავლესობა ეწინააღმდეგებოდა. საკანონმდებლო ინიციატივით ქართული ოცნების ხელისუფლებას გასულ წელს პროფკავშირების გაერთიანება მიმართა, თუმცა პარლამენტმა კანონპროექტი ბიზნესის ზეწოლის არგუმენტით არ განიხილა. რამდენიმე კვლევა ჰქონდა ამიმართულებ და საკანონმდებლო ინიციატივას, რომელსაც შარშან საქართველოს პარლამენტმა სამწუხაროდ ხარი არ დაუჭირა. ხალხ სახელმწიფო რო იქნება დამატებითი ტვირთი ბიზნესისთვის, გაზდის მათი მხრიდან სახელფასო ფონდის ოდენობას და სხვათა შორის რეფორმის ფარგლებშიც ეს იყო ჩადებული თავიდანვე შევეცადეთ და პირველი მოსმენის დოკუმენტში ასახული იყო, რომ მინიმალური ხელფასი უნდა განსაზღვრულიყო რეალისტური და კანონი და არსებულიყო, მაგრამ გახსოვთ შეიძლება რომ ბიზნეს ასოციაციების მხრიდან სამი მთავარი მოთხოვნა იყო, რომელსაც კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ. ეს იყო ზეგანაკვეთური შრომის თემა, შრომის ინსპექცია და მესამე მინიმალური ხელფასი. კავშირების გაერთიანების ინიციატივით მინიმალური ხელფასი არ უნდა იყოს საშუალო ხელფასის 30%-ზე დაბალი, ვინაიდან ეს არის დაახლოებით ის მაჩვენებელი, რომელიც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშია მიღებული. ბიზნესს ყავს საკმაოდ ძლიერი ლობი პარლამენტში და ისინი მუდმივად აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ მინიმალური ხელფასი ქვეყნისთვის არ იქნება სასარგებლო. თუმცა მთავარი მიზანი მინიმალური ხელფასის არის ის, რომ შემცირდეს ქვეყანაში არსებული მაღალი უთანასწორობა შემოსავლების კუთხით. აპრილის თვეში, როდესაც კრიზისი ყველაზე მწვავე იდგა ქვეყნის წინაშე, 81 ადამიანი იყო ისეთი, რომელიც იღებდა ერთი თვის განმავლობაში 900,000 ლარზე მეტ ხელფას. მინიმალური ხელფასის დადგენას ხელისუფლებისგან წინამოწვევის პარლამენტის დეპუტატი ბექა ნაცრუშვილი ცითხავდა, რომელსაც შესაბამისი კანონპროექტიც მომზადებული ჰქონდა. ამბობს, რომ წლებია ინიციატივას ხელს მსხვილი ბიზნესი უშლის. ნაცრუშვილი ვარაუდობს, რომ მინიმალური ხელფასის დადგენის შემთხვევაში კორონა პანდემიით შექმნილ კრიზის მოსახლეობის დიდი ნაწილი შედარებით უმტკივნეულოდ გადაიტანდა. კანონპროექტი, რომელიც განიხილებოდა პარლამენტში, გულისხმობდა 500 ლარის მინიმალური ხელფასის დადგენას, ანუ 500 ლარი რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მანამდე დავთვალეთ მეცნიერებთან ერთად რეალური საარსებო მინიმუმი რა იყო და ესე იგი ამგათვლებით 380 ლარი უნდა ყოფილიყო საარსებო მინიმუმი, რაც გულისხმობს ადამიანი გადარჩენილიყო უბრალოდ. აქედან გამომდინარე საარსებო მინიმუმზე მაღალი მაინც უნდა იყოს მინიმალური ხელფასი. ძალიან დიდია ბიზნესის გავლენა და
არგუმენტირებული გავლენაც კი არის. უბრალოდ ჩვეულებრივად რადგან ძალაუფლება მათ ხელში, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის მათი რუპორი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ეს არ წარმოიდგინოთ, რომ ვიღაცა ეკონომისტის ან ვიღაცა გონიერი ადამიანის, ესე იგი, შექმნილი სისტემა. ეს არის ჩვეულებრივად ჩაგვრის სისტემა, რომლის საფუძველზე დამსაქმებელს და დიდ კაპიტალს აქვს ყოველთვის იმის შესაძლებლობა, რომ ექსპლუატაცია მოახდინოს საკუთარი დასაქმებულის. აპირებს თუ არა პარლამენტი მინიმალური ხელფასის დადგენაზე მუშაობას, ამ კითხვაზე პასუხის გაცემა დღეს ქართული ოცნების ლიდერებმა არის სურვეს. მართვალი პარტიის გაცხადებული პოზიცია ასეთია: მინიმალური ხელფასის ოდენობა საზრუნავია, თუმცა არა ასე პირდაპირ და მხოლოდ ციფრებში. რა იქნება იმ შემთხვევაში, თუ მინიმალური ხელფასი, როგორც ასეთი, იქნება დაკანონებული? სხვაფორი მაშინ შეიძლება იმ ნაწილობრივ ჩრდილში გადაიყვანოს, რაღაცა ურთიერთობები და მან გაართულოს ადამიანის პირადი ვალდებულების შესრულება სახელმწიფოს. მოკლედ სამჯერ თემა, ძველი თემა, მაგრამ სამჯერ თემა. მინიმალური ხელფასი დადგენილია როგორც მეზობელი ქვეყნების უმრავლესობაში, ისე აღმოსავლეთ ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფოში. მეზობელ აზერბაიჯანში კი მინიმალური ხელფასი $146, სომხეთში $143, ხოლო თურქეთში $400. 848 ინფიცირებული, 580 განკურნებული და 14 დაღუპული. ასეთია კორონავირუსის განახლებული სტატისტიკა ქვეყანაში. ბოლო დღეებთან შედარებით დღიური შემთხვევების რაოდენობა ისევ გაზრდილია. 24 საათში COVID-19-ზე ტესტირება საეჭო სიმპტომების მქონე 17,271 ადამიანს ჩაუტარდა. ქვეყანაში პანდემიის პირველი შემთხვევის დაფიქსირებიდან დღემდე გამოვლენილი შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 249,209-ს, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 250,289-მდე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი ვირუსით ჯამში 3208 პირი გარდაიცვალა. თბილისში დაფიქსირებულია 329 შემთხვევა, აჭარაში 53, იმერეთში 148, ქვემო ქართლში 49, შიდა ქართლში 50, გურიაში 38, სამეგრელოს ზემოსვანეთში 85, კახეთში 44, მცხეთა-მთიანეთში 21, სამცხე-ჯავახეთში 15, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 6 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ქვეყანაში აქტიური ინფიცირების მიმდინარე შემთხვევა არის 5686. მძიმე პაციენტი არის 575 პირი. მართვით ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 160 პირი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით, უკვე მესამე კვირაა მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირების ახალი შემთხვევები კლებულობს. ორგანიზაციაში თვლიან, რომ ინფიცირების შემთხვევების კლების ტენდენცია პანდემიის კონტროლის შედეგია. გასულ დღე-ღამეში მსოფლიოში COVID-19-ის 400,000-მდე შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა 9,000-ზე მეტი პაციენტი. დღემდე გამოვლენილი ინფიცირების საერთო რაოდენობა კი 104 მილიონს აღწევს. პანდემიამ 2,250,000 ადამიანი იმსხვერპლა. მესამე კვირაა მსოფლიოში COVID-19-ის ახალი შემთხვევების რაოდენობა იკლებს. ჯერ კიდევ ბევრი ქვეყანაა, სადაც შემთხვევები იზრდება, მაგრამ გლობალურად ეს სასიხარულო ამბავია. ეს აჩვენებს, რომ ვირუსის კონტროლი შესაძლებელია, თუნდაც ახალი ვარიანტების გაჩენის შემთხვევაში. გასული წლის განმავლობაში თითქმის ყველა ქვეყანაში იყო მომენტები, როდესაც შემთხვევები შემცირდა. მთავრობებმა ძალიან სწრაფად გახსნეს ქვეყნები, მოქალაქეებმა თავიანთი თავების დაცვა შეანელეს, რამაც ვირუსის დაბრუნება გამოიწვია. ბლუმბერგის ბოლო მონაცემებით, ამ დროისთვის მსოფლიოში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია 101 მილიონზე მეტ ადამიანს ჩაუტარდა. მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში 32 მილიონზე მეტი ადამიანი აიცრა, ჩინეთში 24 მილიონზე მეტი, ევროკავშირში საერთო ჯამში ვაქცინაცია 12 მილიონზე მეტ ადამიანს ჩაუტარდა. მოსახლეობის 9%-ზე მეტი აცრილია ისრაელში. ვაქცინაცია ისრაელის შემდეგ სწრაფი ტემპით არაბთა გაერთიანებულ საამიროებსა და გაერთიანებულ სამეფოში მიმდინარეობს. ბოლო 24 საათში პოლიციამ კორონა პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციების დარღვევის 805 ფაქტი გამოავლინა. მათგან 651 ჯარიმა პირბადის გამოუყენებლობის გამო გამოიწერა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები. პირბადის დარების წესის დარღვევა იწვევს ჯარიმას 20 ლარის ოდენობით. იზოლაციისა და კარანტინის წესის დარღვევა კი ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10,000 ლარით ოდენობით. განმეორებითი ჯარიმა სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს.
თაღლითობის მცდელობის ფაქტზე თბილისში ერთი პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბრალდებული ევროპის ერთ-ერთი ქვეყნის აიდი ბარათის დამზადების სანაცვლოდ მოტყუებით $300 დაეუფლა. სამართალ დამცველებმა დაკავებული სპირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას სხვადასხვა მოქალაქეების პირადობის მოწმობები და სხვა დოკუმენტები ამოიღეს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ეს არის ბოლო ფასი რაც მხარი 1680 იყო ხო ახაც ამდილად რო გავაკეთებ იმიტომ რომ ეხა აი არის რაც არის ეს არის უბრალოდ შესაძლებელია გადანაწილება და ესე გითხეს ანუ $2000 შეგვიძლია რომ ჩასულის შემდეგ დაიფაროს ხარ აი პრობლემა არავის არ ექნება ხო ეს არის ევროპული დოკუმენტები ჩვენს ვამზადებინ ხო რა ჩვენ არ ვამზადებთ ამას ფენის მივიღე ხო ეხა თვითონაც კი გამომიგზავნეს მაგრამ ეს არის მართლა იმერა მოქალაქის ნახე აი თავის ჰოლოგრამები თუ გამოძიებით გინდება რომ ბრალდებულმა მოქალაქეს ევროპის ერთ-ერთი ქვეყნის აიდი ბარათის დამზადების სანაცვლოდ $5,680 გადახდა მოსთხოვა. ხოლო აღნიშნული თანხის ნაწილი $300 წინასწარ გამოართვა. გამოძიება თაღლითობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების